ის ლუდის ფესტივალი გაიხსნება ორგანიზატორების განცხადებით, სტუმრებს ლუდს და სხვადასხვა გასართობ ღონისძიებას შესთავაზებენ. ფესტივალის განმავლობაში პრიზების გათამაშება ღონისძიება ვარდების მოედანზე გაიხსნება. ფესტივალის დაწყებამდე ორგანიზატორებმა ლუდის მოყვარულებს შარდენის ბაღში უმასპინძლეს, სადაც ლუდის ფესტივალზე დაგეგმილი ღონისძიებები გააცნეს. ლუდის ფესტივალზე ტრადიციულად შევთავაზებთ ძალიან ბევრ ლუდს, ცირს, ასევე შევთავაზებთ ცოცხალ მუსიკას და ბევრ გასართობ თამაშს, ღონისძიებას, სადაც შეიძლება მომსმელებს პრიზების მოგება.